მე ერთმანეთისგან განმოსხოვებდი, ასე მოკლედ გავაკეთებდი მეტამორფოზას და ცვლილებას. რაღაცნაირად მინდა რომ სადემარკაციო ხაზი გავავლო, იმიტომ რომ ცვლილება შეიძლება იყოს თვისობრივი ცვლილება გვაქვს და რაოდენობრივი ცვლილება, ხო? და ეს თვისობრივი ან რაოდენობრივი თვალსაზრისიდან რაღაცის მატებას, გაუმჯობესებას, შესაძლო კორექციასაც გულისხმობს, ან კი პირიქით რაღაცის დაკლებას, რაღაცის გაუარესებას. მაშინ როდესაც მეტამორფოზა, თუ წინა ფილოსოფიურად შევხედავთ, ცოტა სხვა რაღაცაა. ეს თვისობრივი და რაოდენობრივი სფეროში არ თავსდება. მეტამორფოზა არის არსობრივი, არსებითი გარდაქმნა და ეს არის ძირეული გარდაქმნა. და სწორედ ეს მეტამორფოზის თემა არის ჩემთვის ერთ-ერთი პიროვნულად ყველაზე მნიშვნელოვანი და საჭიროტო თემა, ასე ვიტყოდი. და ძალიან დიდ დატვირთვას ვანიჭებ ამ თემას. და ამიტომაც მინდა, რადგან პიროვნულად ასეთი მნიშვნელოვანია, მე აქ მოკლედ მოვყვე, ასე ვთქვათ, ჩემი მეტამორფოზის ისტორია. ცოტა უცნაური ისტორია იქნება, მაგრამ მოვყვები, შევეცდები. ჯერ დავიწყებ იმით, საერთოდ მეტამორფოზას რა იწვევს. ჩემი პასუხი ამაზე ასეთია, რომ მეტამორფოზას იწვევს შეხვედრა. ხო, თქვენ კითხოს დამისვამთ, რა შეხვედრაზეა აქ საერთოდ ლაპარაკი? ანუ ვინ არის შენი შეხვედრის ობიექტი, ხო? ვიღაცასთან შეხვედრა ან რაღაცასთან შეხვედრა, ეს შეიძლება იყოს რაღაც აბსტრაქტული, ან შეიძლება იყოს რაღაც კონკრეტული ადამიანური სულიერი, ან უსულო, ვინ ან რა. ხო, და ჩემი მეტამორფოზის ისტორიაც დაიწყო შეხვედრით. ეხლა მეორე მომენტს გამოვყოფთი. აი, როდის ხდება მეტამორფოზა, ან როგორ ხდება მეტამორფოზა? მეტამორფოზა საერთოდ ხდება უეცრად. ეს არის მისი არც ძალიან მნიშვნელოვანი თავისებურება. ხდება უეცრად და ხდება მოულოდნელად. აი, ფილოსოფიურად ასე ბერძნები ამასაც ეძახდნენ ხოლმე ექსაიფნეს, ეს მოხდება მეხსეულად, ეს მოხდება ანაზდეულად. და ეს წამის ყოფაში ხდება, ხო? იმ წამში, რომელიც არის თითქოს წამწამის სწრობელი, აი რუსთაველი რომოვიშველი აქ. და მერე, რაც ამის შემდეგ იშლება, ის მეტამორფოზა კი აღარ არის. ის რაც დროში იშლება, ის არის უკვე ახალი მდგომარეობა. მაშინ, როდესაც მეტამორფოზა თვითონ ზღურბლივით არის, მეტამორფოზა არაფერია, ორ მდგომარეობას შორის არის რაღაცა შავი ხვრელი. და სწორედ მეტამორფოზის ყველა შენ ამ შავ ხვრელს გადიხარ და მე იქიდან უკვე ახალ მდგომარეობაში თავსდები, ხო? და ახალ მდგომარეობას ირიგებ და ახალ მდგომარეობაში თავსდები.